რადიკალების ლიდერობა ზეპარტიულობის ნაცვლად სალომე ზურაბიშვილი კონსტრუქციულობას კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფების კოალიციის გამწევ ლოკომოტივად ყოფნას არჩევს. პროცესების კიდევ უფრო რადიკალიზაცია მის მიზანი მართველი გუნდისთვის ასე ამოიხსნება. უმრავლესობაში მიაჩნიათ, რომ კონკრეტული პოლიტიკური ძალების დღის წესრიგით მოქმედი ზურაბიშვილი კონსტიტუციას გასცდა. ნინო არგულიანის რეპორტაჟი. ოპოზიციური პროევროპული ფრონტის ლიდერობა სალომე ზურაბიშვილს კონსტიტუციისა და ამომრჩევლის ღალატად შეუფასეს აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლებმა. მინისტრები ზურაბიშვილზე ამბობენ, რომ მისი ახალი პოლიტიკური არჩევანი პრეზიდენტის პოლიტიკურ განაჩენსაც ნიშნავს. ეს არის მხარე და როგორც წესი პრეზიდენტის ფუნქციები ჩვენი კონსტიტუციით უფრო სხვა არის. ის მას მეტი პასუხისმგებლობა აქვს, მას აქვს ფუნქცია ზოგადად პოლიტიკური სტაბილურობის და ჩვენ ხედავთ, რომ პოლიტიკური სტაბილურობის ნაცვლად პოლიტიკურ გარკვეულ დისონანსს იწვევს. უღალატა, ესე შეგვიძლია ვთქვათ, იმ იდეას, რითაც ის გახდა საქართველოს პრეზიდენტი, როდესაც ის უნდა ყოფილიყო ზეპარტიული, არ უნდა ყოფილიყო მიკერძოებული რომელიმე მხარის სასარგებლოდ, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ რა მიზეზითაც, რა ფაქტორითაც ის იქნა არჩეული, ის ამ საქმეს ღალატობს. საინტერესო კითხვას დაბადებს ეს, როგორ შეძლებენ მაგალითად ბატონი გვარამია და ქალბატონი ზურაბიშვილი ერთ პარტიაში შეხმატკბილებულად მოღვაწეობას. ეს არის შეურაცხყოფა ქართველი ხალხის, რომელმაც თითქოს აირჩია ზეპარტიული პრეზიდენტი, რომელიც ბოლო წლების განმავლობაში არის კონსტიტუციური ჩარჩოებიდან საერთოდ გასული და ანტისახელმწიფოებრივ კამპანიას ეწევა და რა დონეზე უნდა დავიდეს პოლიტიკოსი, რომ ჩაუდგეს მოძალადე პოლიტიკური ძალის, ნაციონალური მოძრაობის და მისი დანაყოფების ლიდერობას არჩევნებზე. სალომე ზურაბიშვილი ოპოზიციურ ფრონტს ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად შლის. ლევან ხაბეიშვილის პარტია ერთ-ერთია, ვინც ზურაბიშვილს არჩევანს უწონებს, თუმცა ოპოზიციაში არიან ისეთები, ვინც ერთი კოლგის ქვეშ არც ზურაბიშვილთან და არც ხაბეიშვილთან დგომას არ აპირებენ. ფაქტია, რომ საქართველოს მოქალაქეები ითხოვენ ერთიან საერთო ფრონტს. ჩვენი ვალია ვუპასუხოთ ამ საზოგადოებრივ დაკვეთას ერთიანობის შესახებ და შევუერთდებით ყველა ინიციატივას, რომელიც მიზანია სწორედ საზოგადოებრივი დაკვეთის ასახვა ერთიანობასთან დაკავშირებით. მგონია, რომ ძალიან დიდ საქმეს უკეთებს ქართველ ხალხს, როცა ამ ოპოზიციას ასე დაორგანიზებს და ჩვენს პოლიტიკურ ველს მოგვისუფთავებს. ჩვენ ჩვენი ქოლგით მოძრაობთ, მოგეხსენებათ. ზეპარტიულობისა და კონსტიტუციური ნორმებიდან გასვლის გამო სალომე ზურაბიშვილს მწვავე დაკრიტიკებს სახელისუფლებო პარტია, თუმცა კრიტიკის პარალელურად მათ არ აკვირვებთ, რომ ზურაბიშვილმა მხოლოდ ოპოზიციის პრეზიდენტობა გადაწყვიტა. ეს არის შედეგი, როდესაც კონსტიტუცია შენ გულთან ახლოს არ არის, მაშინ ამ კონსტიტუციას ისე თელავ, რომ არანაირი ემოციაც კი არ გიშდება ამაზე. ამიტომ ეს არის მთავარი პრობლემა. რაც შეეხება ლიდერობას თუ რაღაცა ჯგუფებისა, ნუ ამას ისევ ცხედავთ, რაც და როგორ არის. ოპოზიციაში სინამდვილეში არანაირი საკუთარი ნება არ გააჩნიათ. როგორც დაულაგებელ მათ გარედან, რა კომბინაციით უნდა იყვნენ, ზუსტად ისე დაალაგდებიან, არც მეტი, არც ნაკლები. იმის მაგივრად, რომ პირველი იყოს, ვინც იცავდეს კანონს, კონსტიტუციას, არის პირველი დამღები კონსტიტუციის და არც ის გამიკვირდება, რომ მან ეს ნაბიჯი გადადგას, თუმცა ეს არაფერს არ შეცვლის, სადაც უნდა, ვისთანაც უნდა და როგორც უნდა იქ იყოს სალომე ზურაბიშვილი, რომელ პოლიტიკურ პარტიასთან თუ არაპარტიასთან, მაგას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ქართული ოცნება, დემოკრატიული საქართველო არის ის გუნდი, რომელიც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობასთან ერთად გამოიმარჯვებს. კონსტიტუციით პრეზიდენტი ზეპარტიული უნდა იყოს. სალომე ზურაბიშვილი კი ერთის მხრივ არჩევნებში მონაწილეობას არ გეგმავს, მეორეს მხრივ კი ოპოზიციის ლიდერობა უნდა, რითიც ის უზენაესი კანონის დარღვევას კიდევ ერთხელ აპირებს.